რეკორდინგის დავიწყე. დღეს მარკეტზე განვიხილავთ ჩვეულებრივად მარკეტს და ასევე გეტყვით რა დროებში ითრეიდოთ შემდეგ კვირას, რას უნდა მოველოდეთ მარკეტზე და ასე შემდეგ. მოკლედ მარკეტზე ვართ all time highs. მეგონი მთელი კვირა ბაწო ერთდიგივე ანალიზი კეთდება სავარაუდოდ. მთელი კვირა რა, მთელი თვეა. ერთდიგივე ანალიზი კეთდება, მარკეტზე ვართ ბულიში, სანამ ეს ბულიsh ნარატივი bullish bias-ი არ დაფეილდება. ერთი რასაც შეგიძლიათ, რაც, რავი, ნაკლებად გირჩევთ რომ გამოიყენოთ, მაგრამ რასაც შეგიძლიათ დააკვირდეთ, ხო? აი სავარაუდო retracement ან reversal საინც მოხდება, ხო? არის 0-0 ფასები რა, 0-0, 200, 300, 350, 400, 450, 0-0-ები რა მოკლედ რა, ყველა ნებისმიერ 0-0, მაგ 0-0-ებს შეგიძლიათ დააკვირდეთ. მნიშვნელოვანი ფასადგილებია. ეხა საიდან დაიდრობება ზუსტად ხო მაგას ვერ გაიგებთ, მაგრამ ეგ თქვენი პრობლემა ეგ თქვენი არ უნდა იყოს, თქვენი პრობლემა უნდა იყოს იმის გაგება, თუ საიდან გაგრძელდება ეს მოძრაობა. აი შეხედეთ, მოდი მარტივი ბლუპრინტი რო განახოთ. მე თუ მარკეტზე trade of continuations, რაც ყველაზე მაღალობითობიანი სეტაპებია მარკეტზე. მარკეტი bullish-ი არის, ხო? ხსნი ამას, ხო? მოვიგე. აი, რომს დავემთხო იმ დროს, როცა reversal-ი იწყება და აი აქედან long-ი ვცადო, ხო? ეს წაგება არაფერი არ არის. მერე bias-ი მეწყობა და უკვე ვიწყებ ამების trades. ამის trades და კოპირდი. ამის trades და ამის trades. ამიტომაც თქვენი პრობლემა არ არის ის, რომ აქედან short-ი დაინახოთ. თქვენი პრობლემა არის ის, რომ საიდან მოხდება ეს ფასის გაშლა ზემოთ, ეგ იპოვოთ. ეხლა რა სიტუაცია გვაქვს? weekly-ზე ჯერ ეს ანთელი არ არის დახურული, ხალხო არ გეგონოთ. weekly-ზე გვაქვს ძალიან დიდი expansion-ი, ფასი არ ჩერდება, ძლიერად bullish-ი არის. იმის ნიშნები, რომ აი აქ გებები ღია რჩება, ჯერჯერობით ღია რჩება. ეგ არის მაგის ნიშნები. დღიურზე რო გადავიდეთ, ასევე გვაქვს ძლიერი expansion-ი ზემოთ, retracement-ი, ძლიერი ეს intermediate low არის. ხო, და ეს გებები ღია რჩება. დიდი ალბათობით, რავი, ჯერჯერობით ფასი არ ეტყობა რომ გებში ჩამოვა, ვისაც გიგონოთ რომ გებში ჩამოვიდა და დამძახაროთ ჯერ არასორები ხართ, სანამ მარკეტი bearish-ი არ გახდება, რაღაც სტრუქტურა bearish-ი არ ჩამოყალიბდება, მაგრამ ჯერჯერობით თან ES-აც აქვს, აქ feral gap ES არ აქვს, immediate rebalance აკეთებული, ანუ ეგრევე ფასი დაბალანსებულია. NQ-ზე ეს იმბალანსი აქვს, მაგრამ აქ ჩამოსვლა არ არის აუცილებელი ფასის. მაგიტომაც დღეს ჩამოვიდა retracement ჰქონდა, low გაიგეთა. აი ამ ბიგში შეგიძლიათ ეგრეს დაუძახოთ, მაგრამ მოდი იქ დაიგიდეთ, low გაიგეთა. ფასმა retracement ჰქონდა და ამის შემდეგ ჰქონდა ტრენდული მარკეტი ჰქონდა დღეს bullish-ი და ვინც დღეს short-ებს ეძებდით, ალბათ მაგარი ძალიან ცუდად დასრულდა ეგ თქვენი short-ების ძებნა. მარკეტზე ჰქონდა ესეთი ღიური პროფილი, შენ მოიგე манипуляცია გაჩუმდი. ეს არის აკუმულაცია მარკეტზე, აზიის აკუმულაცია ლონდონის Judas Swing low-ებზე 2-დან 5 საათამდე კეთდება დღის low და მარკეტი იმის შემდეგ ტრენდულად bullish-ი არის ძლიერად და რა ვიცი, ძალიან პატარა shallow retracement-ებს აკეთებს და rally-ს აკეთებს ზემოთ ძალიან აგრესიულად, ხო? თუ მოძებნდით bearish trade-ებს, ძალიან ბევრს წააგებდით, New York-ზე მომობ, ლონდონზე манипуляციას ვინც ტრეიდებით, კიდე ხო. მაგრამ აი თუ მოძებნით bearish trade-ებს აქ, ხო, ძალიან ბევრი წააგებდით. აი ეს არ არის მაღალობითობიანი არის ეს trade-ები. და ეს trade-ები. Pass retracement-ი აქვს, long-ს ეძებ. Retracement-ი აქვს, long-ს ეძებ. Retracement-ი აქვს, აქედან long-ს ეძებ. ასე შემდეგ. სანამ ეგ არ დაფეილდება. ხო. ამიტომაც ჯერ მარკეტზე კიდევ bullish-ი ვართ, არაფერი არ შეცვლილა. შემდეგ კვირა სატრეიდო დღეები, დღეს რატომაც live-ი არის, იმიტომ რომ დღეს არ იყო სატრეიდო დღე. დღეს არ ტრეიდობდით. კიდე ხვალ სატრეიდო დღე არის, 4 შაბათსაც ნიუსი არ არის, მაგრამ მაინც შეგიძლიათ ითრეიდო და ძირითადად გირჩევთ რომ მაკრო დროებს დააკვირდეთ. 5 შაბათი სატრეიდო დროა, აი პარასკევი უკვე გააჩნია მარკეტი, რამ ხელა მოძრაობას გააკეთებს მთელი კვირის განმავლობაში. პარასკევ დღეს, აი მაგას ვუყურებ ხოლმე მე. მაგრამ 4 საათიანი ისინი დაფეილდა, მაგრამ და მე უკვე აზრი აღარ ქონდა. ანუ short-ი არც უნდა ეგ SMT არ არის. ეგ 4 საათიანი SMT all time highs SMT. კაი,
შეიძლება, მაგრამ ესე სიტუაციაში, როცა ორივე ახლოს არის, ესე ახლოს all time high-სთან, ხო? და მარკეტის order flow არ შეცვლილა, კიდე ბულიში არის. სისულელია short-ის trade-ი რა. რავი. თვითონ დაიმახსოვრეთ, რომ აი all time high-ზე short-ის trade-ი არის სისულელე. ძალიან სისულელე. Forex არ განვიხილ, თუ მოთხოვნა იქნება Forex განვიხილო ხოლმე, მაგრამ Forex უკვე წელნახევარი აღარ trade-ობ. თუ მოთხოვნა იქნება რაიმე წყვილი, რამე კონკრეტულ time frame-ზე რო გაინტერესებს, განვიხილო, არ არის პრობლემა. სავარაუდოდ რავი, თუ ეს კვირი slow-ა, ძალიან დაგვერხა. მოკლედ თქვენი მიზანი ხო მეც ეგრე მგონია, მაგრამ აი თქვენი მიზანი არის ხალხო, რომ აი ამის შემდეგ, ხო? ამის შემდეგ. ამას დაელოდოთ, გაფეთროთ short პოზიციები და იტრეიდოთ long პოზიციები. აი დღეს მაგალითად სადაც შეიძლება და trade-ის გახსნა, მე რას მაღალობოთობიან ჩავთვლიდი დღეს. ეხლა აქ low-ებზე SMT თუ იყო მაგას არ უყურებ, შეიძლება კაი. აქ თუ SMT არის AM-ზე აი აქ რა სადღაც აქ თუ SMT არის AM-ზე AM 15 წუთიდან გაგელონგა. აქ გადახვიდოდი 1 წუთიანი და აი აქ ხო აქ ყოფილი ყანაფროლიგებში გაგელონგა. აი კაი ტრეიდია. მაღალბოთობიანია. მაგრამ კიდე მე რასაც უყურებდი არის აგერ 1 საათიანი order block-ი 1 საათიანი order block-იდან აგერ displacement-ი 5 წუთიანზე და retracement-ი აგერ ამ order block-ში და აქედან ყოფილიყავი time long-ის წევრი. აქ რო ეს ჩამოსულიყო აქ. ვითრეიდებდი კი? არა, მაგას არ მანამდეა. აქ? კი. არა, მანდატს ამით. აქ? მანდატს. კი, აქ შეიძლება. კი. აქ შეიძლება. რავი, ესე ახლოს რო არის ამ ჰაიებთან, რავი, ძალიან მარტივი ლონგი არის იგიც. 4 საათიანი order block-ი იყო New York AM-ის დროსო. order block-ში 4 საათიანში არ ჩამოსულა თუ ამას იძახი. არც აქ? აქ რავი, ვიქებზე. კი. დღიური პროფილს განიხილავ? დღიური პროფილი არ იყო, დღეს აბარა იყო. აზია აკუმულაცია, ლონდონი ჯუდა swing low манипуляცია, დისტრიბუცია. შევხედავ ზედგო. კაი. მოდი ხა იმ ტრეიდერს განვიხილავ, live trading, რამდენი ტრეიდი გახსენით წინა კვირას? 1, 2, არა 2. 2 ტრეიდი 18-ში, გაიხსნა ორივე ტრეიდი. ორ აბედნიერი იქნებოდა 18 ხალხი. ეს იყო. აი 18. მახსოვს ეგ დღე. ეს არის. 18. ხო დღე არ არის, კაი. აი პაწო მითხას თავის ტრეიდი არის ლონდონის low-ზე SMT. bullish order flow market-ზე. რა? SMT უშუალოდ ალბათ ქვედა მარცხენა 90-იანში. ეს? ეგ ხო სხვა არაფერი. ხო, სხვა არაფერი. და bullish order flow market-ზე. 1 წუთიანზე. ეს იყო low risk buy. ხო, sorry ვარ. low risk buy ხო იყო. RTS low risk buy. რავი, შეხედეთ, ამ ხელა displacement-ი მაღალ time frame-იანი ნარატივის მერე ამ displacement fail-დება, ხო? კაი ლონგი არის. low risk buy იქნებოდა აქ და მეორე ტრეიდი მე უფრო მეორე მომწონს, მაგრამ პირველი ძალიან კაია რა. Internally, externally იგივე რავი, ჩამოვიდა retracement-ი აქ internal-ში ამ fail-გებში და მერე მანდ რო ჩამოვიდა, რა არის 18. მერე მანდ რო ჩამოვიდა, აქ ჩამოსვლა არის, ესეც ძალიან მარტივი continuation-ის ტრეიდი. ჩამოვიდა, displacement-ი, order block-ი, breaker-ი, fail-გები ყველაფერია აქ რავი. ძალიან მარტივი internal external. ამის მეტი target-ი არ გჭირდება. ამის ეს დაათარგეტებდი ტრეიდსაც წააგებდი. სანჯიღა, B target-ებზე რა SMT კეთება ტიპის და უგეთებ იქნება და გაჩნია რა. ეხლა შეხედე მე რომ მარკეტზე bullish ვარ, ხო? აი ზენ შეხედე. აი ლოგიკურად დავფიქრეთ რა. აქ იყო SMT. ხო? NQ უფრო ზემოთ იყო withdraw ES. ლოგიკურია რომ bearish SMT-ები ბევრი გაკეთდება რა. აი თუ მნიშვნელოვან ადგილებში აკეთებ SMT, ხო? შეგიძლია partially აიღო და break even-ზე გადახვიდე.
თუ რაღაც ძლიერი ბაიასი არ გაქვს რა, რომ იმენა იცი, რომ აი ბულიშია მარკეტი. ეხა ეგ თუ არა გაქვს, ხო? შეიძლება პარშალი იყო და ბრეიქმენს გადაყვიდე, მაგრამ აი ლოგიკურია, რომ საპირისპირო მხარეს SMP სულ იქნება, როცა SMP-ით იწყებ ტრეიდს. დროს ფავროსამის სტრატეგიით ვაჭრობა ბირჟა დავტესტი კარგი ტერიდები გამომივიდა, თქვენ რას ფიქრობთ? ყოველის დროს ფავროსამი არ გამიტესტავს. ლაპარაკის იმენა დროს თუ რა იქნება ორდობლოკი და სტრუქტურით როგორი ტრეიდებთ ამ კვირის რომელიმე სესია განიხილებ ის სტრუქტურით ორდობლოკი და სტრუქტურა რავი მე როგორ ვიყენებ ორდობლოკს იმას განახებთა მე მაგალითად ეს 1 საათი ორდობლოკია იქ ფასი ჩამოვიდა დისკაუნტში ფასი ჩამოვიდა დისკაუნტში, აქედან კეთება 1 საათიანზე ორდობლოკი, 1 საათიანი 5 წუთიანი. 5 წუთიანზე გადადიხარ და 5 წუთიანზე აკეთებ entry-ს. და ნებისმიერზე, თუ გვინდა აგერ აქ. დააჭირე, stop loss-ი და take profit-ი. Be-Live-ი წერ კი ვიწერ. Good afternoon. უმეწამიანზე ეგ მე, თქვენ არა. კი გაიყო. ვარშავას აბარდებს არ ვიცი და ჯობს გონი ხო? ითრეიდე ოღონდ დემოს, რომ ის მიიღო chart time მიიღო. ეხა euro USD ვიღაცამ თქვა, ნახო. რამდენი ხანია ამის რა შემეხედავს. რაღაცა მაქვს მოღაზული. ფურა საშინელი მარკეტი არის. სიკვალი იღებული. თუ კიდე ზემოთ გააგრძელებს ლას, ხო? ალბათ ამასაც თარგეტებს ეს equal high აღებული აქვს. ამას უფრო ათარგეტებს ამ იმბალანსს აქედან. რავი, ჯერ მარკეტი ბულიში არის. ქვემოთ displacement-ი არა აქვს. აქაც რა ხდება? აქტიურზე არის bearish displacement-ი. მაგრამ ისეთი არა რა, ეს sky low-ებია. აქ ძალიან sky low-ებია. აი რავი, euro USD ცოტა ხანი არის ტრეიდ. ეს რა არის, აქედან გავიდეს ეს რა, აქ ვაფშე არაფერი არ არის რომ იტრეიდო რა. ერთი არის ის აი. მაგალითად, აი ამის ზემოთ რომ დაიხუროს. ავიდეს ამის ზემოთ დაიხუროს, long-ს იტრეიდებ აქამდე რა, მაგრამ აი, ეხა აქ სადაც არის რა. აქედან ტრეიდს არ გირჩევდი. ესეთი სტრუქტურა უნდა ჩამოყალიბდეს, და სტრუქტურის ჩამოყალიბებას. აქედან თუ ჩამოვიდა ესეთი რაღაც თუ მოხდა, აი მოვებს დაათარგეთებ მარტივად displacement-ს დაალოთ. ეს. რა ეს ხა ეს სიმხინჯე არის ვაფშე. DXY რა არის? აშოვა. DXY slow აიღო. DXY მე შეიძლება retracement დაიწყოს ზემოთ. DXY შეიძლება bullish იყოს და euro USD ქვემოთ ჩამოვიდეს. მაგრამ აქაც სტრუქტურა უნდა ჩამოყალიბდეს რა. მაგრამ SI-ები ძალიან კაი თარგეტი არის. აი SI. ამას დავთარგეტებდი. bullish ვიქნებოდი. უფრო. Gold-ი რა? გეპია 4-ზე მაგას როგორ მოექცევა? მაგას სექსუალურად მოექცევა ალბათ. რა გეპია 4-ზე სად არის? რომელი ეს? აქ ვაფშე არ ჩამოვა მგონი. ლექსია შედარ და ამიკო. როგორ ვიშავთ ფულ?
gold შევეცი ვერ ვიტან. აი რაგან მიხილო აქ. იგივე რაც NQ-ზე ბულიში ხარ. ზემოთ წავა. ზემოთ. პაწო, goldi განიხილე ერთი. სად არის ბაცო? დამტოვა? ზემოთ წავა. თუ PDR-ი მაღალ time frame-ზე გვაქვს, მაგრამ BR-ის SMD რამდენი ვალიდური ეგ დროს trade თუ დავალოთ რეაქციას არანაირად ეგ SMD ვალიდური არ არის. იგივე რაც NQ-ზე თქვი, იგივე სიტუაცია all time high-ზეა, ზემოთ მიდის, მარცხნივ ინფორმაცია არ გაქვს. short პოზიციები გაფილტრე, ითრეიდე მარტო ლონგები. აჰა, თელი დღე ბულიშია მარკეტი. ამ ფეოლიგებდა ვინც გაშორტოდა წააგებდა, ამ ორ ბლოკიდანაც ავი. USB არის შეგონა ფასი, წააგებდა დღეს. შეგიძლია ახსნას გულისხმობ მაკრო დროებზე კონცენტრაცია რა არის საერთოდ ეგ. მაკრო დროები არის კონკრეტული დროის ინტერვალები. როცა ფასი ვოლატური არის რა. 1 საათიანი სანთლის, ბოლო 10 წუთი და პირველი 10 წუთი ახალი სანთლის. დარჩენ გიჩევრო დასერჩ, თორე ეხა მაგას ვერ ახსნი. საგანო დისციპლინა არ აქვს ვინ არის. აჩუნდი ერთი ICT მტვინი მოტან ტელეგრამს. მიკომ დაგიწერა. კაი რა ხალხო. ასახსენ მე მეტი არაფერი არ მაქვს. ტრეიდებს განვიხილე. მე ორი კვირა არ მტრეიდე, ჩემ ტრეიდებს ვერ განვიხილე. ორი კვირა რა ის ბოლო ტრეიდი YouTube-ზე რას დავდე. ბოლო ეგ იყო. სად არის? ეს ჩემი არა, ეს სად არის? Live execution არ დამიდია? ეს არის? ხო ეს არის. როდის იყო? ორი კვირასენ, ხო. კვარტალი მე არ ვიცი და სხვას როგორ ვასწავლო. კვარტალიზეს გაგვიზიარებ. კვარტალის მე არ ვასწავლე. მე კვარტალის არ ვიღენ. ხალონგზე დავტოვებ მასე 500 დოლარს ვისკა. ეხა გახსენი? დამატებები ძო. იფანდეთ ფირმა რომელიც ურჩევდი ადამიანს. რას ტრეიდობს გააჩნია, სკვისი. რას ტრეიდობ? ეხა თუ გახსენი ძმაო? ლონგი გახსენი? განსხვავებული გაწოლება. მარკეტ შეხედვა ამჯერდება. ნასი MSP, Apex-ი ან ტოპსების პლატფორმა მიყვარს მე ძალიან, მაგრამ ზვირია. ხორბლის ფასი რო განიხილო, ხორბლს ტრეიდობს ანდრო? ხორბალი, ბაზარია. ესა? ეს მარკეტი all time low-ზე არის. ეხლა ამის გამო ჩაიხურა. რავი, retracements დაელოდე. აქამდე? და აქედან შეგვიძლია შორტები გახსნა, აქ რა lows გაკეთდება იქამდე. ან იმის იქით. ხორბალი all time low-ზე არის რა. ან როგორც all time high-ზეა NQ-ზე რო სულ long-ს ეძებ, all time low-ზე სულ შორტავ, იმიტომ რომ მარცხნივ ინფორმაცია არ გვაქვს, საიდან შეგვიძლია რომ reversal დაინახო. და მაგითო. აქ buy side-ი აღებული აქვს. displacement-ი არის, breaker-ი გაკეთებული. აქ შეიძლება გაკეთდეს imbalance. ხო? ნუ აქ თუ რამე გაკეთე, ალბათ აქაც რა არ დაჭირდება, მაგრამ აი მაინც რა, ანუ ეს ძალიან კაი ადგილია, საიდან შეგვიძლია შორტი ეძებ. აი აქედან. რაღაცამ მკითხა ფანდეცი.
ხალი ერა იწყება და 4000 გაცდება. ეს განიხილე ერთიო, ეს რომელი ტრეიდია? ვიღაცამ ფანდეძე მკითხა, სად არის კვიზი? რამდენჯერაც მენტორში გავათამაშე, იმდენჯერ უმაქნისები შემოვიდნენ და აღარ ვაპირებ მაგის გაკეთებას. უფასოდ რო იღებს ხალხი რაღაცას, იმას სერიოზულად არ ეკიდება და ეგეთ ხალხი არ მჭირდება მე აქ. დარწმუნებულა შენც რომ შემოხვიდე, ვერ ისწავლე. იმიტომ რომ უფასოდ მიიღე ეგ. მე არ ვარ უმაქნისი. კაია. მე რანაირი დისციპლინებული ვარ. პროფიტული რამდენ ხანში გავხდი? პროფიტულობა არის ხალხო ზოგადად ჩემთვის, რომ ადამიანი 1 წლის განმავლობაში დებს სისტემატიურ შედეგს. ეგ მე ვერ გავიგე, სანამ 1 წელი არ გავიდა, ხო? მაგრამ აი, როცა დაიწყო, იყო 2023 წლის ივლისი. გადაჭი ჩენზე არ რომ მაინც და მაინც ყიფ შეხონა მივხვდი რას ვლაპარაკობ. უგოგამ ერთი ფანდით დაკარგა და დაიწყო ეს ფსიქოლოგიური ლაპარაკები. 4 ეთის ღირსი ხარ. ლექციაზე არ შემოხვიდე ხოლმე და მეცაც ააგებ. ოილის ლონგზე რას ფიქრობ? ოილი ახლა კონსოლიდაციაშია. ამის ლონგს მე არ ვფიქრობდი, ეს აქედანვე ვლაპარაკობდი რა ვიცი წინა ლაივებზე, რომ ოილი ახლა დაიდროვებოდა და ჩემი აზრით ოილის ინტერესი ახლა უფრო ქვემოთ არის. გააგრძელებს ქვემოწვლას, მაგრამ აი ამ ნაწილში ველოდები, რომ აი რას იზავს მაინტერესებს რა. აი აქ. აი მინდა რომ ქვემოთ ჩამოვიდეს უფრო. ქვემოთ უფრო ვარდნა კონდეს, რასაც აი უფრო ვარაუდობ ეხა რა, მაგრამ მაინც აი ეს ნაწილი არის მნიშვნელოვანი ეხა ოილისთვის რა, მაგრამ უფრო მაინც ბიარიში ვიქნებოდი და უფრო დავალდებოდი შორტ ეტაპებს. ეხა ოილის ტარგეტი დიდი ალბათობით არის ეს low და ეხა რა low-ც აქვს გაკეთებული დღეს, აი low. თან არც მინდა რომ ამის ზემოთ ვაფშე ავიდეს, თუ აი აქ თუ ეს არაფერს არ ნიშნავს მისთვის და აი აქ ესე სიტუაცია იქნება, ხო? ჩამოსვლა ასვლა, აი მაშინ აი წესით აი აქ უკვე უნდა დაიწყოს რა, აი აქ ასვლები აღარ გვინდა. თუ ეგეთი სცენარიო და ბიარიში აფას და ქვემოთ მოდის. თუ არ და ზემოთ აქ ასვლა ძალიან გაუჭირდება. რთული ადგილი. არ არის მარტივი მონდასვლა. მეორედ. SRT-ზე რა სიტყვი? SRT არის უბრალოდ ICT კონცეფტი იმის თავისებურად მოყვანილი რომ კურსი გაყიდონ. მაღალ ტაიმფრეიმზე კონსოლიდაცია თუ აქვს, დაბალ ტაიმფრეიმზე კონსოლიდაცია არ არის. SRT, CRT თქვა SRT არა. უბრალოდ ქართულად წავიკითხე. Candle range თეორია. ბოტომტიკის დაჭერასაც კი ვასწავლე. მე სად არის? ჩემი ბოტომტიკი. სად იყო ის? ტოპტიკი უბრალოდ. ეგ ტრეიდი როგორ მიყვარს? სად არის ერთი? არა ეს არ არის. არ არის არ არის. ეს კრუდოილზია, ხო? სად არის? არც არ არის. სად დავდე და? აქ დავდე? ჩემი ტოპტიკი სად არის? ასეთ entry-ს ვერსიით შენი მენტორი ვერ იზამს. იმიტომ რომ თესლი ვარ. სად არის? ძველი ტრეიდია როგორც მახსოვს. არა ეს არ არის? არც ეს არ არის? მარც ეს? თუ ეს არის? არ არის არ არის. სად არის და?
ეხა მიტეხს. დამიგარგა. აი ისეთი სათანადოებით უყურე, აი ყველაფერი განხილული მაქვს. აგერ აი ამ ვიდეოში. რა თანამდებობით უყურე. მენი ჯიგარი კაცი დემოს ფულებით. არაფერს. რავი ხალხ რა კითხვებიც გინდა დამისვით, ცოტა ხანი კიდევ ვიქნები. ვარჯიშობ კი. ძალიან თესლად, ლუპიან. ამოვალ ცოტა ხანში მოცადე. ჯადრახსაც მაგრამ ყომარობ. აი სტახსენს მართლა გებულობთ. აბა ეხლა რო გასწავლი შეიძლება სვინ მასწავლა. რომელ ჯიმში ვარ? სამნიშნულოა. ჯაბექსა ჯობი ხარ? იასნადა. რა კითხვებია ჩი? ითხრა რა მნიშვნელობა უნდა კონდეს. არა ვისახთან რაც ახლოს მაქვს იქ დავდივარ. ჯადრახში იწევ მეზარებ. More private from more. მეტი ანონიმურობა. იასნადა. ამ კვირაში დღეებში live trading-ი? ევროპაზოს კითხეთ. მაგრამ რა დღეების თქვი რომ სატრეიდოა, ალბათ რავი, ხვალ ზეგ მაზეგ. უფრო. ძალიან დაღლილი ვარ ხარ რაღაც დაღლილი? არა. გაპასვაზე გამოგდიხარ ბი? რა გაპასვაზე გამოგდივარ? ვერ მეხთი მოკითხოს, სვანერი დამის. არა. Is thank you all time highs. მე რამდენი რავი სულ იქნება ეგ, მაგას სულ გააკეთებს მარკეტი, იმიტომ რომ ზოგადად bullish მარკეტი არის. ხანდახან სიმართლე გითხრათ უფრო მარტივია ხოლმე all time highs რო trade, იმიტომ რომ იცი რომ bullish-ია მარკეტი. კონსტენსის გარდა რა მნიშვნელოვანი წესი არის კიდე? რავი ისეთი არაფერი არ მახსენდება. 40 მარტო $40 აქვს ლუკა? მეტი არ გაქვს? იყიდე მაშინ $5,000-იანი CFD account-ი, აი secret funded-ი. ან funded next-ი თუ რაღაცები რო funding pips-ი დაგენი რო. Forex-ის account-ები იყიდე. Equity-ც არა დანიელ შეეშვი, equity-ც შევეცი. ცოტა ხანი რას ტრეიდობ და ცოტა ხანი რას ტრეიდობ და ლონდონზე და პინედას ვიტრეიდო. ცოტა ხანი თუ რას ტრეიდობ, აი შეხედე მე როგორ შევადი თავიდან დემოზე რო ვიყავი. ყველა სესიაზე მაგ გამოსილება ტრეიდის რა. მაგრამ ბოლოს შენი მიზანი ის უნდა იყოს რომ ერთი ამოერჩიო და ერთზე იტრეიდო.
core account ფონდზე რომ max 5 მიკრო შეიძლება გახსნა მაგაზე რას maxi 5 მიკრო ძალიან სისულელია ეგ ძალიან სისულელია რა ხორბლის კორელაციურ რომელი ეშვრია ავაზია რომ ხორბლის კორელაციურ რომელი მან არც რავი არც გჭირდება რომ მაგის კორელაციას უყურო რავი ჯერ ხორბალს რო ტრეიდობ და ვერ ისკალბერებ აქ ძალიან მახინჯი მარკეტია double time frames ერთუთიანს swing trade-ებს თუ გახსნი ეს რა არის არ არის კაი data და swing trade-ებს ხსნიან ხოლმე ხორბალზე მის trade-offs აი ეს ტიში FTM-ზე რა სიტყვი და თრევა вообще-то futures-ზე შეგიძლია futures-ზე რა ნუ Nasdaq-ზე და ES-ზე ყველგან შეგიძლია ვაჭრობა მაგრამ FTM-ო პირად გამოსილი არ მაქვს არა ყველაზე სანდო პროფილი რა ვიცი რო იწყებდე ტრეიდინგსაც გაკეთებდი მაგაზე გველაპარაკე როგორ დავაჩქაროთ პროგრესი ეხლა რო ვიწყებდი ტრეიდინგს რას გავაკეთებდი და ვიქონიებდი ჟურნალს თავიდანვე ჟურნალი არ მქონია ჟურნალი უკვე რო აქტიურად ტრეიდობდი მე გავიგე რა იყო თავიდანვე მექნებოდა ჟურნალი თან თეორიას რო ვისწავლედი გადავიდანდი იმას მარკეტზე თან ჩავიწერდი ყველა თეორიას თავის ახსნებიანა და რაც შეიძლება მეტ გამოსილებას მივიღებდი მარკეტზე ხო რო აი მეტი და მეტი ოღონდ ეხა უაზრო რაღაცებში დროის კარგვის გარეშე რა უყურებდი დღეში 2 ვიდეოს მაქსიმუმ 2 ახალი თეორიის შემძენ ვიდეოს მეც არა მერე ძირითად დროს გავატარებდი მარკეტზე ოღონდ მარკეტზე გავატარებდი ისე დროს რო აი უაზროდ პროსა გასართობად არა და პროსტა რო უყურებდი რა დაელოდე იმ დროს როცა შენ გინდა რო ტრეიდი გახსნა და აი როგორც აი დემო მიიღე ისე როგორც რეალური აკაუნტი და ჩაიწერე ეგ ტრეიდები მაგ ტრეიდებს რო ჩაიწერ ხო და მე კვირის ბოლოს თვის ბოლოს გადახედავ შეცდომებს გაასწორებ და რა ვიცი აი თვეების მერე რო გექნება აი 100 ტრეიდი მან ჩაწერილი ხო 100 ტრეიდი უკვე დასკვნას გამოვიტან დასკვნას რას გამოვიტან რომელ დღეებში ხარ კარგი რომელ დღეებში ხარ ცუდი რომელ კვირაში ხარ კარგი რომელ კვირას ხარ ცუდი და ასე შემდეგ მერე ვიყიდი ფანდეთს რო ვიყიდი მერე იქ demo trading ეგრევე დაიწყო კი ეგრევე უნდა დაიწყო demo-ზე ეგრევე აი როგორც კი სწავლას დაიწყებ ეგრევე უნდა იტრეიდო თავიდან რომ вообще გაერკვიო რას დააჭირო და რას არა აგერთ live markets რო უყურთ არ ჯობია არა თავიდან back testing-ი ან როგორ არ ჯობია ანუ მე მეტი წელი გამოცდილება მაქვს forward test-ი ქვია მაგას live markets-ზე რო ტრეიდობ რა მეტი წელი ეგ გამოცდილება მაქვს არა შეხედე back test-ი რა შეგჭირდება რაშია საჭირო back test-ი back test-ი არის იმისთვის საჭირო რომ შენი შესაძლებლობები დატესტო რომ რამაც ოდნავი თავდაჯერებულობა მოგცეს იმიტომ რომ მაგ თავდაჯერებულობის გარეშე ხო შენ რო ტრეიდი წააგო ემოციურად ვეროდ უფრო გაგერთულდება ვიდრე სულ რო forward test-ი აკეთო რა და back test-ი თავიდან იმიტომ არის კარგი რომ 100-200 ტრეიდს ხო live market-ზე ტრეიდ ვერ შეაგროვებ რომ გამოიტანო დასკვნა რა შეგიძლია რა არა როდისა კაი და როდის ცუდი და ჟურნალში 100 ტრეიდი შეგაქვს რავი მოკლე დროში ვიდრე forward test-ზე შეგიძლია არაფრის იდეა გითხები თუ დავლიო ცივი ჩაი და ცივია სტოპსარენ როგორ არის წესებით რო გავყეს ორი მიდგომა იქნება demo funded-ის წესებით რო გავყეს კი გას მე მაგას ვაკეთებდი გოდონა ანუ როცა demo-ზე ვიყავი $5 in account-ი მქონდა demo-ზე გავაკეთებდი რავი რამდენი იყო პირველი ფაზა მგონი 600 იყო თუ 400 თუ რაღაც ეგრე და მეორე ფაზა 200 თუ $300 მაგას რო გავაკეთებდი მე ვარესებდებდი account-ს მაგრამ სიმართლე გითხრა თავიდან აი ბევრს რისკავდი და გემბლერობდი და აი მთელი დღე ტრეიდობდი, მთელი დღე მარკეტს უყურებდი და დემოზე მეგონა დედას უწყნავდი მარკეტს.
მაგრამ დემოზეც ვაგებდი ტრეიდებს და რო ვაგებდი ნერვი მეშლებოდა. და რო ვიცოდი რომ იქ რეალურ ფულზე რომ ექნებოდა საუბარი და რეალურად რაღაცა რისკი იქნებოდა მარკეტზე ჩემგან, ემოციების კვალობაზე მე უფრო რთულია, მე უფრო გამერთულდებოდა მარკეტზე ანალიზის გაკეთება. ამან მომნიშნა ხა მოდიო უეჭველი CS:GO მოდიო. ცად. მეზერება CS:GO-ს თამაში. თამაში მეზერება. ყურძნის ჭამა ალბათ იმას გავუსწორდება ის. როგორც ავი. ღაბავას. გეირად ორ შეიძლება. შემდეგ ვირას ჩატარდება ლაივი, სადაც რა ქვია. შემდეგ ვირას ჩატარდება ლაივი, ინტერვიუ გაკეთდება იმ ხალხთან, ვინც ეხა ჩვენთან ლაივ ტრეიდინგზე და პაწომაც, რა მილიონი ფანდედი აიღეს. მაგათ ჩაუტარდებათ ინტერვიუ. მაგ ინტერვიუში ბევრ კარგ რამეს მოისმენთ, ამიტომაც ყველა შემოდით. რა არის ბედნიერება ეს კლასი? კი ეს კლასია ბედნიერება. ლემონთან. რამდენი activation fee? ბაზაკლებაზე აქ 130-140 ხოლმე. ამ მაგაზე აი Apex-ზე როცა დიდახა გამოგოხს middleman თუ პირდაპირ ბარაზე ხო არ ქნია პრობლემას. პირდაპირ ბარაზე ვერ გამოიტან Apex-თან middleman-ი ყავს, middleman-ი რა, play-ინი არის კომპანია. რა კომპანიას გერიცხება და მე იქიდან გერიცხება ბარაზე. დროს აგზელება Sky-ხანი არ ყოფილა მგონი. კი, ვაპირებ აგზელებას. просто ახლა ვერ ვიცლი ხოლმე რაღაც პრობლემები მაქვს და უბრალოდ ვერ მოვიცალ. ეს მეცმინა დასწრება და როგორ გავიგო როდის იტრეიდებთ. ლაივ ტრეიდერს დასწრება ფასიანი, ცალკე ფასია, ცალკე სერვისი არის. მაგაზე მიღება იქნება 1 ოქტომბერს. ეს თუ იქნება რამე აქციის არაფერი არ იქნება ბაზაკლება, მენტორშიპზე ბაზაკლება არ გაკეთდება. არ ვაპირებ. რაღაც ორი ნაბიჯი არ მაქვს აქ. ბაზაკლებების გაკეთებას და მაგით ხალხის მოზიდვას. შეიძლება სტუდენტებს გავუკეთო რაღაცა პროსტა мотиваციის გამო თორე. ფასდაკლება და მოდი იყიდით მაგიტო ისულელე. ტიპის დავალებები იქნება დავალებები. old god შეხედე mentorship-ში რაღაც თემას რო ხსნით. გითხარით პირველ ლექციაზე რომ თუ არ შეხვალთ მარკეტზე და თქვენი თანახოთ მაგ ყველაფერს, ისე ვერ ისწავლით მეთქი, ხო? რა თემასაც გიხსნით mentorship-ზე, იმბალანსები ხო გაიარეთ? მიხვალთ მარკეტზე, მონიშნოთ იმბალანსებს და ან ჩაიგდეთ ჟურნალში. ასევე რავი თუ მე და ან სანჯის ჩაგვიგდეთ. რომ გითხოთ სწორი არის თუ არა? ეგ არის თქვენი დავალება. ადრე მომბოდი ხოლმე დავალება რაც ქონდათ, მაგრამ ანუ ყველა ჯერზე იგივე. შედავიანი ღამე. სონტური მოთხოვე. Okay. კაი,